ხელისუფლებამ მიზანში აკადემიაც ამოიღო მთავრობა რეპრესიებს დამოუკიდებელი საგანმანათლებლო სივრცეების და კრიტიკული ხმების წინააღმდეგა აქტიურებს. ანტიდასავლური პოლიტიკის კრიტიკის გამო სადამსჯელო მანქანის მიზანშია ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი. მენეჯმენტის და სტუდენტების დაშინებას ხელისუფლება ავტორიზაციის საკითხით ცდილობს. ქვეყნის ერთ-ერთ წამყვან კვლევით და საგანმანათლებლო დაწესებულებას საბჭომ ავტორიზაცია ერთ წელიწადში მონიტორინგის ჩატარების პირობით მიანიჭა. სახელმწიფო აკადემიური პერსონალის წმენდაც თესეუმ იურისტ დიტო საძაგლიშვილთან მრავალწლიანი თანამშრომლობა გაწყვიტა. თუმცა ბახუტაშვილი აგრძელებს თემაზე საუბარს. ხელისუფლების რეპრესიული პოლიტიკის სამიზნე არასამთავრობო და სამოქალაქო სექტორის შემდგომ უნივერსიტეტებიც გახდა. როგორც ჩანს ქართული ოცნებისთვის ახლა მთავარი დისკომფორტის შემქმნელს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი წარმოადგენს, რომელიც ყოველთვის გამოირჩეოდა საკუთარი კრიტიკული პოზიციებით. ის ასევე აქტიურად უჭერდა მხარს გაფიცულ სტუდენტებს რუსული კანონის წინააღმდეგ. სტუდენტებისთვის და პროფესორ მასწავლებლებისთვის, რომელიც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლიან, ცალსახაა, რომ ამ გადაწყვეტილებას პოლიტიკური სარჩული აქვს და ისინი დარწმუნებულნი არიან, რომ ხელისუფლება კრიტიკული აზრის ჩახშობას ცდილობს, თუმცა ისინი იბრძოლებენ ბოლომდე იმისათვის, რომ არ დაზიანდეს ქვეყანაში ევროპული სივრცეები, რომლებიც მუდამ იდგა თავისუფლების სადარაჯოზე. ილიას უნივერსიტეტი აბსოლუტურად ნებისმიერ მოთხოვნას აკმაყოფილებს, რაც საჭიროა, რომ წაეყენოს უმაღლეს სასწავლებელს. მოულოდნელად აკადემიურმა საბჭომ განიხილა ეს გადაწყვეტილება და სნო უარყოფითად და როდესაც მათ მოსთხოვეს პასუხი თუ რატომ შეუჩერა ილიას უნივერსიტეტს აკრედიტაცია, უბრალოდ პირობითი აკრედიტაცია რატომ ისა, მათ განაცხადეს ასეთი რამ, რომ არ არიან ვალდებულები ჩვენ შეკითხვებზე პასუხი გაგვცენდა. თავისთავად ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი ყოველთვის იდგა ევროპულ ღირებულებებზე, დასავლურ ღირებულებებზე, რაც ჩვენს ხელისუფლებას არ მოსწონს. ჩემთვის პირადად, როგორც აკადემიური პერსონალისთვის, არ იყო მოულოდნელი, რაც მოხდა, იმიტომ რომ აქვს ჩვენ ამის ეჭვი, რომ წინასარჩევნო პერიოდში ყველა მოველით ამას, რომ ის უნივერსიტეტები, უნდა ვთქვათ, დაიჯებიან სუბუქად, რომ ვთქვათ, იმისათვის, რომ ხელს უწყობენ სტუდენტების აქტივიზმს და ძალიან ბევრ სხვა პროცესს, რომელიც არ არის ხელისუფლებისთვის სასურველი. ასე არ მიმდინარეობს არასოდეს ხდომა და იყო, აი, არ ვიცი, უკვე, ასე ვთქვათ, უპრეცედენტო შემთხვევა იმის, რომ დაირღვა პროცედურული ნაწილიც და ძალიან საშინელი უსამართლობის განცდით გამოვიდა. ყველა, იმიტომ რომ ექსპერტების შეფასება იყო უმაღლესი და არავით არის საფუძველი არ წარუდგენიათ საბჭოს წევრებს და არც თავმჯდომარეს იმისი, რომ რაღაც საფუძველი თქვათ არსებობდა შეფასების შეცვლის. შეუძლებელია, რომ ეს არ იყოს პოლიტიკური გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ილიაუნიმ აბსოლუტურად ყველა კრიტერიუმი შემოწმების და აკმაყოფილა და ამ კითხვის დასმაც კი არ შეიძლება დღეს არის თუ არა გადაწყვეტილება პოლიტიკური. ქართულმა უცნებმა დაანონსა, რომ აპირებს დამოუკიდებელი უნივერსიტეტების მიტაცებას და ილიაუნი იყო იმ ცოტა ინსტიტუციათაგანი, რომელსაც ხელისუფლება ვერ აკონტროლებდა და რა თქმა უნდა დღეს ყველაფერი ეს ემსახურება, მათ შორის ამ უნივერსიტეტის მითვისებით კიდევ ერთი თავისუფალი ინსტიტუტის მითვისებას. განათლების ახლა უკვე ყოფილი მინისტრი გიორგი ამილახვარი ამ გადაწყვეტილებაში პრობლემას ვერ ხედავს და ყველაფერს სპეკულაციას უწოდებს. გამორიცხავს, რომ გადაწყვეტილებას შესაძლოა პოლიტიკური სარჩული ჰქონდეს. ილიას უნივერსიტეტს ეს არის სრულიად არასწორი ინტერპრეტაცია, მიენიჭა 6 წლის ვადით ავტორიზაცია, ხოლო რაც შეეხება მონიტორინგს, ეს არის ჩვეულებრივი პროცედურა, რომელსაც ითვალისწინებს და ხდება ალბათ ავტორიზაციის ყოველ მეორე თუ მესამე გადაწყვეტილებაში, რომელიც გულისხმობს და საბჭომ როგორ ჩანს მიიჩნია, რომ იმ რეკომენდაციების შესრულებას, რომელიც ექსპერტთა ჯგუფამ განუსაზღვრა ანგარიში, ერთი წლის თავზე ექსპერტთა ჯგუფამ გადაამოწმონ მონიტორინგის საფუძველზე, თუ როგორ სრულდება ეს მონიტორინგები. სხვა ყველაფერი, ეს არის სრული სპეკულაცია და ინტერპრეტაცია, არც უნივერსიტეტს, არც ერთ სტუდენტს არანაირად არ ექმნება პრობლემა. ილიას
ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ახლა პირველ კურსელთა მიღების ცერემონია მიმდინარეობს. აკადემიური პერსონალი ცხოვრებას ჩვეულ რეჟიმში აგრძელებს, ამბობენ, რომ ამ გადაწყვეტილებას აუცილებლად გაასაჩივრებენ და დარჩებიან საკუთარი უნივერსიტეტის მთავარი ღირებულებების ერთგული.